მოგესალმებით, ჩემო ძვირფასო მეგობრებო. მნიშვნელოვანი დღე არის მწერალთა სახლში, მწერალთა კავშირში. წუხარ რომ მე ვერ ესწრები ამ საღამოს, ამ ღონისძიებას. მე ახლა ვიყოფები სვანეთში, თქვენ ხედავთ ჩემს ზურგს უკან, ხედავთ სვანეთის მთებს, ტყეებს. აქ ახლა ნისლიანი და ღრუბლიანი ამინდია, სიმართლე გითხრა, ცოტა ცივი ამინდიც თბილისთან შედარებით და მე ვფიქრობ, რომ აი ახლა ამ ბუნებაში, ამ სამყაროში მართლაც უფლის ნებით, უფლის სიყვარულით სუფევს მშვიდობა, სვანეთში მშვიდობა სუფევს და აი ამ მშვიდობით ეცხოვროს მთლიან საქართველოს, ჩვენს ორგანოებს საერთოდ და ყოფილიყოს განწყობილება ხელოვნების, პოეზიის, ჩვენი სულიერების ამაღლებისათვის, რადგანაც სულიერების, პოეზიის, ხელოვნების გარეშე ჩვენ არაფერი არ ვართ. ჩვენ დავრჩევით მხოლოდ სხეულ და სხეულს ატარებს სული. სული არის მამოძრავებელი ძალა და ჩვენ სულის საკვებად ვიყენებთ პოეზიას, ხელოვნებას, სიმღერას, ცეკვებს და ყველაფერს ის რაც არის ჩვენი ყველა დიდი სიმდიდრე. და მინდა დღევანდელი ღონისძიებისთვის, დღევანდელი ამ ჩანაფიქრისთვის დიდი მადლობა გადავუხადო ნიკო ბაღაშვილს, რომელიც არის ერთ-ერთი შესანიშნავი პიროვნება თავის სულიერებით, ღირსეული კაცი, პოეტი კაცი, ძალიან ბევრ სასიკეთო საქმეს აკეთებს ქართული მწერლობის პროპაგანდისთვის, ქართული მწერლობის დახმარებისთვის, მიუხედავად იმისა, რომ დღეს ამ სფეროში მომუშავეებს, ვთქვათ, არ აქვს ის ფინანსური ხარდაჭერები, არ აქვს ის დახმარება, რაც მათ ჭირდება, მაგრამ ეს ყოველგვარი თანხების გარეშე, ასე ვთქვათ, საქველმოქმედო დახმარებებს უწევს, ამგვარ დახმარებებს ღონისძიებების მოწყობის თვალსაზრისით და ფილმების გადაღების თვალსაზრისით ქართველ მწერლებს და ამისათვის მე მინდა ბატონ ნიკოს დიდი მადლობა გადავუხადო ჩემი სახელით, მწერალთა კავშირის სახელით, იმ მწერლების სახელით, რომელსაც ის ეხმარება და უკეთებს აი ამ შესანიშნავ მინი ფილმებს, რომელიც მე ვფიქრობ, ისტორიისთვის, მომავლისთვის, ჩვენი შთამომავლისთვის ეს აუცილებელი იქნება და მომავალში უფრო დააფასებენ ნიკოს საქმიანობას, ვიდრე დღეს აფასებენ. მე მინდა ასე პროექტის ხელმძღვანელს მანმა გორგიშვილს ამ პროექტის ხელმძღვანელს გადავუხადო მადლობა და მე ვფიქრობ, რომ ეს ხაზი უნდა გაგრძელდეს, მწერალთა კავშირმაც ამაში აქტიურად უნდა მივიღოთ მონაწილეობა და უნდა მეცადოთ, რომ გამოიწვიოს რაღაც საშუალები, რომ ეს ფონდი მწერალთა, ასე ვთქვათ, ბიოგრაფიული, ისტორიული ფონდი, ასეთი დოკუმენტური მასალები და ფილმების სახით შემოუნახოთ შთამომავლობას. ეს იქნება ძალიან დიდი საქმე, ეს იქნება საშვილიშვილო საქმე და ამ საქმეში მე ყველანაირად ვესწრებ მხარი დაუჭირო ბატონ ნიკოს, ქალბატონ მანანა და საერთოდ ამ პროექტის განხორციელებას. დიდი მადლობა ჩემო ძვირფასებო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ ყველას. დიდი მადლობა მოგზანდით ამ საღამოზე, ამ დღეზე, ჩემი ამ ღონისძიების სანახავად და მიყვარხართ ყველა, დიდ პატივს გსცემთ სვანეთიდან მოგესალმებით. გაიხარით. ბაღათერ არაბული დაიბადა დუშეთის რაიონის სოფელ მაწმაოში, დაამთავრა ბარისახოს სკოლა-ინტერნატი. 1973 წელს კი საქართველოს პოლიტექნიკური ინსტიტუტის საამშენებლო ფაკულტეტი. პარალელურად სწავლობდა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ხელოვნების ფაკულტეტზე. მუშაობდა საპროექტო ინსტიტუტში ინჟინერ-კონსტრუქტორად. ჟურნალ ცისკართან არსებულ შემოქმედებით ახალგაზრდობის გაერთიანების ხელმძღვანელად. 1985 წლიდან იყო ჟურნალ ნობათის რედაქტორი და ჟურნალ ცისკრის პოეზიის განყოფილების გამგე. გაზეთ ლომისის მთავარი რედაქტორი. ცხეთამთიანეთის რეგიონის მწერალთა გაერთიანების ხელმძღვანელი. საქართველოს მწერალთა ლიტერატურული ფონდის, საქმით ფონდის თავმჯდომარის მოადგილე. ამჟამად მუშაობს ჟურნალ ცისკრის რედაქტორად და საქართველოს მწერალთა კავშირის თანათავმჯდომარედ. ბაღათერ არაბულის ლექსები პირველად გამოქვეყნდა ჟურნალ ცისკარში ჭაშნიკის რუბრიკით, ხოლო პირველი პოეტური კრებული დაიბეჭდა 1977 წელს. გამოცემული აქვს ლექსების, თარგმანების, პუბლიცისტური წერილების 13 წიგნი. მისი ლექსები თარგმნილია ესპანურ, ჰოლანდიურ, იტალიურ, ინგლისურ, რუსულ, უკრაინულ, ბულგარულ, სომხურ, უნგრულ ენებზე.
დაბეჭდილია სხვადასხვა ანთოლოგიებში. არის არაერთი საერთაშორისო პოეტური ფესტივალისა და სემინარის მონაწილე, არაერთი ლიტერატურული კონკურსის გამარჯვებული, გალაქტიონ ტაბიძის პრემიის ლაურეატი, დაჯილდოებულია ღირსების ორდენით. სულ მალე ეს ყმაწვილი დასამახსოვრებელი გახდება და ნიჭიერ პოეტად მოგვევლინება. კონსტანტინე გამსახურდია. ბაღათერ არაბული, ხევსურულის საგა. ლექს ანდრესები. მეუღლეს ამღრეულია უკვე ამინდი ხრებზე მოისხეს ნისლი ქედებმაც ვერ მოგიტანე ქართლის მინდვრები ვერ ჩამოუკიდე ოთახს კედლებად ვერცღა მეული მთვარის ნათელი გამოვამწყდიე სახლის წყდიაჩი და ვერ აგინთე სანთლად ზამთარიც თავის სიწმინდით დასიდიადით ამოვსებული ტალღების ბორგვით ვერ დაგიფინე კართან ზეფირი ვერ მოგილალე ირმების ჯოგი ვერ სვარს კლავები როგორც შეკვირდი ამღრეულია უკვე ამინდი მხრებზე მოისხეს ნისლი ქედებმაც აყვავებული ქართლის მინდვრები ვერ ჩამოუკიდე ოთახს კედლებად სადახარ ქრისტე, სადახარ ნეტა, შენი გზა ისე ვინ თქმება ბნელში, პილატეები დღეს ყველგანს ხედან და ბრბოს უსმენენ შურისგან შეშლის. დღეს აქ დარჩენა გახდა საშიში, სად ანტიქრისტე ბოროტად გვიმზერს, დაბრუნდი ქრისტე, დაბრუნდი ცაში, თორემ აქ ჯვარზე გაცვალმენ ისევ. ჩემი სხეულის ბნელსა მარიდან ჩემი ტანიდან ჩემსავე ძლებზე წამოვიმართო თუნდერთხელ მინდა ვძლივ ამ წყეულ საწუთროს ვნებებს ავმაღლდე ცამდე საცული ჩემი სამარადისო სამყოფელს შემძენს მაგრამ როგორ ჩანს მე აქ დავრჩები მე ამ აღლებას ვერასდროს შევძლებ პოეტი ბაღათერ არაბული სვანეთში გოლდაშის თავზე ნისლი ირწევა და ამ ლამაზი ბუნების ნებით შორს აწოლირის თოვლია მწვერვალს მხრებზე მტრედივით ისვავენ მთები დამზის სხივებზე დატეხით ქარებს ჩემამდე მოაქვთ ლილეოს ხმები ვარდობის თვეში რაც დამიბარე ნუ მეტყვი ახლა ისედაც ხვდები ასე ეძახის ირემი ირებს დაცალს მოელის ირემი ცალი მე უცოდველი ვარ მონადირე და შენ სამწყოსში ბრუნდები დალი ხელში მინთია დეკა და ღოლო და ზეცა მხრებზე მტრედივით მაზის შობს აღარ გქონდეს სულად სამშობლო ან და არ იყოს ასე ლამაზი პოეტი ბაღათერ არაბული დიდგორი ფრაგმენტი პოემიდან მეფე მანდავით უშიშმანდა ყოვლად უძრავ მანძრავან გულითა წინა განაწყოს პამისი და ყოველი საქმე მშვენივრად და ხონიერად ყო ქართლის ცხოვრება სოვრება გარდადგა დავითი ლაშქრი თურთ დიდგორს ცადა დედამიწა იძროდა თითქოს ვინ ხმაც და ვინ ჰოროლს ინჯავდა დინჯად აღმაშენებელი თეთრონზე იჯდა და ხელმოჩtildeული გამზერდა სივრცეს ბურუსით დაფარულ მშობლიურ მიწებს იქ სადაც სულ მალე მტრის ლაშქარს მოსრავდა ჯერაც უძლეველი ჯარი ქართლოსანთა
უოდა სისპირი სისფრად და ალისფრად წინასწარ ილხედდნენ შაჰიდს და ხალიფათს წინასწარ უხდიდნენ მადლობას ალლაჰს იყოფდნენ მიტაცებულ მიწებს და ალაფს წინასწარ ზეობდნენ დაუჩნდათ არაბრად ქართლის დამარცხება სპარსად და არაბსაც ხოლო თვით მეუფე და მეფე ქართველთა ჯარში თავგანწირის ნაღვერდას ანთებდა ქართველთა მხარდახარ ყიფჩახთავს მოფრანგეთ უთხრობდა თუ მტერისად ვიფანტ მოფანტეთ შობიდან ჩვენ ბედი გვებედა ასეთი ამდენჯერ დავემხეთ იმდენჯერ ავხსებდით აროდეს დავცემულ ვართ არც რწმენით არც სულით და ჩვენი ძეგლია ჩვენივე წარსული ბრძოლებით მოგვიყვანა აქამდე გზაწვირმა და მამაზეციერი დღეს როგორ გავწირავს მისულებს სიკვდილ სიცოცხლის პირზე ქართველნი აქედან უკვდავება გვიმზერს ნუ რავინ იფიქრებს ბრძოლიდან გაქცევას დღეს ჩვენს მოღალატეს რისხვა არ ასწდება დღეს ჩვენ სიცოცხლეც სიკვდილიც დიდებაც უპირველესად სამშობლოს ჭირდება სხვის მონად მორჩილად და ხასად ყოფნას არ ყოფნა ჯობი ამ წუთი სოფლად დაუცხო ხმაური ცხენთა და აბჯერთა დავითის ლაშქარი საუმრად დაჯარდა ფარხმალ ჟღარუნით ნაღარით დაბუკით თითქოს ამოვარდა მთებს შორის ქარბუქი 200 რჩეული ლომგული 200 შიშის მგვრელ ყიჟინით ჩაება ბრძოლაში მხარი მხარს უმაგრეს დაზვავად შეკუჩდნენ შუბისებრ ეკვეთნენ შემწმარ თურქ სელჯუკებს შეკრთა მტრის ლაშქარი უეცდა თავდასხმით შეკრთა 200 კაცთან 300,000 მარჯვნიდან დავითმა თავის ფრთა გაშალა ზევიდან დაუარა დემეტრეს ლაშქარმა გამოღმით თვით მეფე გაღმით ზე დავითის რისხვათ მოვლენილნი იყვნენ დუშმანისთვის მოიკლა მუსლიმანთგან უთვალავი დადარებული იქნენ ალფარიკი მუსლიმანი ისტორიკოსი მზის გადასვლამდე მომხდური ხოცეს ყორნების ჭვარტლი ეფინა ბორცვებს დაოდეს დადგა საღამოს ჟამი ოდეს ბრძოლების მიწყნარდა ჩქამი უეს ლაიწყეს სპარსთა და თურქთა არევ დარევით შიშით და წოლით გარდავლეს რბენით მათველი ბრძოლის მრავალი ტყვედ იქნა მრავალიც მოისრა იმ დღეს მტერ დუშმანი საქართველოისა პოეტი ბაღათერ არაბული მე დავიღალე სევდამ გამრიყა იქნება ღამე ტანჯვა მაგმაროს ოღმერთო ჩემო როგორ არ მიყვარს ეს უსამართლო დაცრუ სამყარო და საუკუნეცო ხიდით სავსე თქავს დროს და ჩუმა დამყურებს თავზე და დაჯერება რომ კვლავ ვარსებო ყოველდღიურად ეჭვებით მავსებს